Ce haberde patronuz? Rommel patronuz. Evide kalma. Sat kalma. Marilse. Amarilse. Mokta, mokta. Modit vaghiarot. Shavi yumorits yumoria. Da asati khumroban arevi intonatsiit vtkvat rom tskhorebashi pirlvelat me da chemi operatori gaghma gavdivart Marilse. Ჩვენ ვიცინოთ და ოდითგანვე ასე იყო. მარილი იმდენად რთულად მოსაპოვებელი პროდუქტი იყო, რომ მის საშოვრად წასული კაცი განწირულად ითვლებოდა. ამიტომაც დამკვიდრდა ეს გამოთქმა. ახლა სირთულეები მოიხსნა, მაგრამ ისტორია ხომ დარჩა. ამიტომ ჩვენც სვანეთის შორეულ გზას ვადგებით და ნამდვილი სვანური მარილის ისტორიის გამოსაკვლევად მივდივართ. სვანეთში ჩამოსვლა რომ აღმოჩენებით არის ყოველთვის სავსე ამის მოწმე ამ წუთასაც მე ვარ მე რამდენად ჩამოვედი უკვე აღარც მახსოვს მაგრამ აი ფაქტია ამ სოფელში შემოვედი და აღმოვაჩინე ეს ძალიან საინტერესო სახლი რომელსაც ქვია კოშკი სახლი იმიტომ რომ ეს არის პირველი შემთხვევა 200 წლის წინ აშენებული როდესაც ცადეს რომ კოშკისთვის სვანური კოშკისთვის დამახასიათებელია ეს ცნობილი კონგურები უკვე სახლის არქიტექტურაზე გადმოეტანათ და აი როგორც აღმოჩნდა ეს უკვე ძეგლის სტატუსით არის ცნობილი ეს სახლი ამ სოფელში ეს ერთი ახლა მეორე წავყვეთ თუ შეიძლება კადრს და დავინახოთ там тас. Тас, რომელსაც თავიდან შევხედა და სულაც ვერ მივხვდი, რომ თურმე თეთრულდის წინ ვიდექი, იმიტომ რომ დამეფიცება პირველად უხედავ თეთრულს თოვლის გარეშე, თეთრულს სითეთრის გარეშე. რთული გასაზრებელია იმის თქმა, რომ ეს ალბათ არის შეცვლილი კლიმატის და გლობალური დათბობის მიზეზით, მაგრამ ამ შემთხვევაში აღმოჩენების სერიაში ნამდვილად გავიყვანე. ეს ერთი ნაწილი, მაგრამ ახლა მთელი ეს ტერიტორია გადაიქცევა გადასაღებ მოედნად და ასევე ძალიან საინტერესო სამეცნიერო ექსპედიციად, იმიტომ რომ აქ ჩვენ დავიწყებთ სვანური მარილის გამოკვლევას. საკპატენტისა და კომპანია Origin საქართველოს ოფიციალური დელეგაცია სვანეთშია. სოფელ ჟაბეში, სადაც ამ წუთას ჩვენს თვალწინ ყველაზე ავთენტიკური მეთოდით და ზუსტი რეცეპტით მზადდება სვანური მარილი. და მე რაც ეს ყოდორელ ქალმა ჩამაწერინა სვანმა, რომელმაც გამოიგონა. ბები ამის გამო უგონებია და ჩამაწერინა რეცეპტი და სულ ამზადებასე და ყველას მოსწონს რა. ანუ ეს არის ზუსტად პირველი რეცეპტი. პირველი რეცეპტი სვანური ყოდორელი უხუცესი ქალის. ბევრია ყველა. ქართული ტელევიზია ახლა პირველად იღებს პროცესს, თუ როგორ ხდება საქართველოს გეოგრაფიული აღნიშნების სიაში კონკრეტული პროდუქტის შეტანა. Делегаციის მიზანია დეტალური დაკვირვება, აღწერა, ჩანიშვნა, მასალების მომზადება. ჩვენი გადაღებაც ამ საერთო საქვეყნო საქმის ნაწილია. ერთად ვაზუსტებთ სვანური მარილის მომზადების წესს და ვქმნით მთელი ამ მუშაობის ამსახველ ვიდეო არქივს. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ პროდუქტებს ახასიათებს ის არის რომ ეს ადამიანები იღებდნენ იმ მოცემულობას რაშიც რაც ჰქონდათ და ქმნიან მათგან უნიკალურ სხვადასხვა თაობის ადამიანების სხვადასხვა თაობის არამხოლოდ ფიზიკური გონებრივი შრომის შემოქმედების შედეგია ასეთი უნიკალური პროდუქტები მე არ ვეთანხმები იმას მაღაზიებში რო გასაყიდათ ძალიან უფუჭებენ ხარისხს მარტო ფერს უცვლიან იმას მარილს და არა ბევრი იმისა ნიორს უკეთებენ არასაკმარისო და ეს და არჩუნელებს შილო ეს ბოსტანს არავინ არ თესავს ეს მე მომყავს ჩემი თორე აი ხო ძალიან საინტერესო საკითხი შეეხო მისი არასწორად დამზადების წესი რომელიც რა თქმა უნდა რეპუტაციას აზიანებს მაშინ როცა თუ ჩვენ მივედით იქამდე, რისთვისაც ახლა ჩვენ ყველანი დღეს ერთად მუშაობთ, რომ სვანურ მარილს მიენიჭება გეოგრაფიული აღნიშვნის სტატუსი, მისი დამზადება რეალიზაცია მხოლოდ იმ წესით იქნება შესაძლებელი. აი, რასაც ხედავთ მაგალითად ამ წუთას, ხო? დოკუმენტირება მოხდება და რომელიც ოფიციალურ რეესტრში იქნება ასახული. გინახია გაყიდვაში? არა, აი ამაშია საქმე. მოდი ვნახოთ ახლოდანაც. ვნახოთ და ჩავინიშნოთ ზუსტი რეცეპტი. სიმართლე გითხრათ, მე ვფიქრობდი, რომ გასაიდუმლოებული იყო სვანური მარილის რეცეპტი, თუმცა აღმოჩნდა, რომ ყველაფერი არის ღია, მთავარია ზუსტად ის პროდუქტი იქნას, ის ინგრედიენტები იქნას გამოყენებული, რაც აქ არის წარმოდგენილი და ადგილობრივი მცენარე. შესაბამისად გამოდის ის, რომ მთავარი არის კეთილსინდისიერება. თუ წარმოებელი კეთილსინდისიერად დაიცავს ყველა აქ მინიშნებულ ინგრედიენტს, პროპორციებს და წესს, როგორ უნდა დამზადდეს სვანური მარილი, მას ექნება უფლება, რომ დაავზადოს და ეტიკეტირებაზეც გამოიყენოს ეს სახელი.
ყველამ უნდა დაარეგისტრიროს თავისი საკუთარი მარილი, რომ უკვე ამ სახელის გამოყენება შეძლოს. მას შემდეგ, რაც სვანური მარილი დარეგისტრირდება, როგორც გეოგრაფიული აღნიშვნა, სვანური მარილის ეტიკეტზე დატანა შესაძლებელი იქნება ყველა მეწარმის მიერ, თუ დააკმაყოფილებს შესაბამის სპეციფიკაციის ნორმებს. ანუ რეგისტრაციის პროცესში რა სპეციფიკაცია შემუშავდა, შესაბამის ნორმებს უნდა დააკმაყოფილებდეს. თუ ისეთი არ იქნება, თუ ყველა რეცეპტის იმ ინგრედიენტების გამოყენებით არ დამზადდება, ესე იგი ვერ დაერქმება მას სვანური მარილი. ვერ დაერქმება სვანური მარილი. საპატენტია ასეთი ტიპის დასახელებების მარეგისტრირებელი ორგანო, შესაბამისად ჩვენთან მომართვის საფუძველზე ხდება ასეთი ტიპის დასახელებების რეგისტრაცია. ეს არის მთელი ეტაპი. ეს არის თავისთავად კი ამ რამოდენიმე ეტაპს გადის საბოლოო რეგისტრაციამდე. რეცეპტში გაიჟღერა სიტყვა გიცრულმა. აი ეს არის მცენარე, რომელიც მხოლოდ სვანეთში მოიპოვება და რომელიც არის აუცილებელი ინგრედიენტი სვანური მარილის დასამზადებლად. გიცრულს კრეფენ, ახმობენ, ფქვავენ, ცრიან და სხვა ინგრედიენტებთან ერთად მარილში ურევენ. განსაკუთრებული სუნი და არომატიც სწორედ მისი დამსახურებაა. ახო, რაცა ის აქვს თავისებურად. სხვა იმას აძლევს. სვანური მარილის დამზადების ტრადიციულ მეთოდს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს მინიჭებული. საქართველოს ამ ეტაპზე 64 გეოგრაფიული აღნიშვნა აქვს დარეგისტრირებული. ყოველი ახალი აღნიშვნის დამატება ყოველი მომდევნო პროდუქტის დაცვას ნიშნავს. სხვათა შორის, როდესაც სვანეთში დავრეკე და ვთქვი, რომ მარილის თემაზე ვიწყებდით მუშაობას, პირველი, რაც მითხრეს, ეს იყო: მიხედეთ მარილს, მიხედეთ, თორემ სულ გააფუჭესო. ამიტომ ტურისტულად ასეთ აქტიურ რეგიონში, საიდანაც დიდი რაოდენობით ხდება მარილის რეალიზება და საზღვარგარეთ გატანა, ხარისხს, სიზუსტეს და დაცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს მარილი სხვადასხვანაირია, ორი სხვადასხვა ფერი. დიახ, ტრადიციულია საერთოდ, ეს უწიწაკო, მაგრამ ახლა დაიწყეს ოდნავ წიწაკის გარევაც. სვანური მარილი ქართული იდენტობის პროდუქტია და არ მეორდება მსოფლიოში. კი, ეს არის ასე ვთქვათ წინასწარი მომზადების ეტაპი, მასალების შეგროვება. ადგილზე ჩამოვდივართ, ასევე უცხოურ ანალოგიურ პროდუქტებთან დაკავშირებით უცხოურ მასალებსაც ვისწავლობთ, ვაანალიზებთ და შემდგომ ვიწყებთ უკვე სპეციფიკაციის მომზადებაზე მუშაობას. კარგი, ახლა მივუბრუნდეთ ქალბატონ მადიშას და მის ეზოში გაშრილ გასაოცარ ფერთა გამას. ადრე იყო ჯიმშვანთე, ეხლა პირიქით ჯიმშვანხან, ანუ სვანური მარილი, ნუ, ბარში. გადის. გადის აქედან. აქამდე მოდიოდა. აქამდე მოდიოდა. მე სხვაგან რომ მენახა სვანურ ფილმს ქართლ კახური ურმული როგორ უკეთებს მუსიკალურ გაფორმებას დიდ შეცდომად ჩავთვლიდი. ამ შემთხვევაში კი ჩვენი რეპორტაჟისთვის დადგმულ ამ კონკრეტულ მიზანსცენას თავისი დატვირთვა აქვს. აი მოვუსმინოთ ახლა ტექსტს. ამ შემთხვევაში სწორედ მარილი აერთიანებს სვანურსაც, კახურსაც და საერთოდ ყველა კუთხის ყოფა ცხოვრების ასახვას, სადაც მარილის მოპოვების სირთულე იგრძნობოდა. ხალხმა სიმღერაში ასე და ამ ტექსტით გამოხატა განცდა. კინოეკრანზე კი რეჟისორმა მიხეილ კალატოზიშვილმა საეტაპო ფილმით ჯიმ შვანთეს გადაღებებით დაწერა ისტორია და დატოვა უმნიშვნელოვანესი საარქივო მასალა, სადაც სვანეთის მძიმე ყოფაა ასახული. მარილის გარეშე დარჩენილი მთის მოსახლეობა და პირუტყვი, რომელიც უკვე ადამიანის შარდსაც კი ლოკავს და ამ ფორმით ცდილობს უმარილობის დაკმაყოფილებას. მალე ამ ფილმს 100 წელი შეუსრულდება. 100 წელი ისტორიისთვის არც ისე დიდი დროა, რომ ვიფიქროთ, უმარილობა ჩვენი შორეული და მივიწყებული წარსულიაო. აი სვანეთის ისტორიულ და ეთნოგრაფიულ მუზეუმში კი ისეთი ექსპონატებით არის სავსე დარბაზი, რომ ისტორიის მივიწყების საშუალება ნამდვილად არ მოგვეცემა. ახლა სპეციალურად ჩვენი გადაღებისთვის მუზეუმის საცავი იხსნება და კადრებში თქვენ დაინახავთ იმ უნიკალურ ნივთებს, რომლებიც სვანი ხალხის ცხოვრებისა და წეს-ჩვეულებების ნაწილი იყო. მათ შორის არის საფქვავი და ეს ხის გიგანტური სანაყი.
დაწყებული ევროდირექტივებით, დამთავრებული ქართული განმდებლობით, ყველგან მითითებულია, რომ იმისთვის, რომ პროდუქტს მიენიჭოს გეოგრაფიული აღნიშვნის, ადგილწარმოშობის დასახელების სტატუსი, ანუ ის იქცეს ინტელექტუალური საკუთრების პროდუქტად, მას აუცილებლად უნდა ჰქონდეს ერთი მახასიათებელი. ადამიანური შრომის, ინტელექტუალური შრომის შედეგად შექმნილი ტრადიციები და მეთოდები. Და ისტორია და რეპუტაცია წარმოადგენს ერთ-ერთი მნიშვნელოვან კომპონენტს, რომელიც აუცილებლად უნდა ჰქონდეს პროდუქტს, რომ მას სპეციალური სტატუსი მიენიჭოს და მთელი მსოფლიოს მასშტაბით იყოს დაცული. სვანი ხალხი სუნელების საშუალებით ახერხებდა მარილის მოცულობა გაემრავლებინათ და გაემდიდრებინათ. თავად სიმდიდრე კი სწორედ მარილით ისაზღვრებოდა. ისტორიულადაც დადასტურებულია, რომ მარილი იყო ვაჭრობის უმნიშვნელოვანესი ობიექტი. დაპირისპირებების მიზეზი და სხვათა შორის ომის მიზეზიც. Იყო პერიოდი, როდესაც ჯამაგირის გადახდაც ფულის ნაცვლად სწორედ მარილით ხდებოდა. ასეთ გასამრჯელოს სალარიუმს უწოდებდნენ. Და დღევანდელი სიტყვები ინგლისური salary თუ ქართული salaroც ეტიმოლოგიურად სწორედ მარილის თემიდან მომდინარეობს. აქედან გამომდინარე სიმდიდრეა მარილი, სვანური მარილი კი ორმაგი სიმდიდრეა, ქართული ინტელექტუალური საკუთრება და კულტურული მემკვიდრეობა. იმისთვის რომ აი სურნელება რაც განსაკუთრებულად ახასიათებს ამ პროდუქტს არ დაკარგულიყო და არ გაფანტულიყო. რა გაფანტავდა იმ სურნელებას რაც ქალბატონ მადიშას ეზოში დავატრიალეთ. Specialurat ჩვენთვის დამზადებული სვანური მარილი უკვე მზად არის. Რა გასაკვირია რომ მადიშა თამლიანის მასპინძლობა მხოლოდ მარილს არ დასჭერდებოდა. Ახლა ამ კადრში ჩვენ ვაცოცხლებთ სვანურ სამზარეულოს და რეპორტაჟის ბოლოს გიტოვებთ მთავარ მინიშნებას. თუ რომელ კერძებთანაა რეკომენდებული სვანური მარილის შერევა, ან უბრალოდ საკმაზად გამოყენება. გადაღებულია? დავიშალეთ მეგობრებო. დავიშალეთ. დავიშალეთ. უღრმესი მადლობა მთელ გუნდს და დაველოდოთ მეგობრებო, როდის მოხდება გეოგრაფიული აღნიშვნების სიაში სვანური მარილი, ეს მართლაც განსაკუთრებული პროდუქტი. ჩვენი გადაღება ამით დასრულებულია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის გიორგი ხუნაშვილს, ანსამბლ ბასიანის სოლისტს, რომელიც არ დაგვზარდა ამ გადაღებაში მონაწილეობაზე და ეროვნული არქივის კინოდარბას და ჩვენ სხვადასხვა დღეებში თვეში ერთხელ სავარაუდოდ გავაგრძელებთ ხოლმე საპატენტთან ერთად ახალ-ახალი პროდუქტის წარმოჩენას, რაც ფიქრობ შეიძლება თქვა რაღაც მე აქედან მინდა რომ მოვიგითხო ჩემი საყვარელი სვანები თამლიანები აუცილებლად და ვისი ამონეთ მარიკა მადლობა შენ ამ საინტერესო ინფორმაციისთვის